სპეციალური პოზიციებით გამორჩეული რადიო ჰოლდინგი ფორტუნა ახლა უკვე მედია ჰოლდინგად იქცა. ნოვატორული ვებ პლატფორმა, რომელზე მუშაობაც ორი წლის განმავლობაში EBRD-ის კონსულტანტებთან ერთად მიმდინარეობდა, ერთი ქოლგის ქვეშ 4 რადიო სადგურს აერთიანებს. სად რა მოხდა? ამ კითხვებზე პასუხს ფორტუნა ჯისცემს, სადაც თავმოყრილია ინფორმაცია, რომელიც მრავალფეროვან, ახალ, შემეცნებით, მუსიკალურ თუ სხვა ამბებს მოიცავს. გარდა ამისა, ნოვატორული ვებ პლატფორმა მომხმარებელს აძლევს საშუალებას საიტიდან გაუსვლელად მოусმინოს ზემოთ ჩამოთვლილ რადიო არხებს. რადიო ჰოლდინგ ფორტუნას დამფუძნებელმა და გენერალურმა დირექტორმა თამარ ჩიგოგიძემ კი გუნდთან ერთად ახალი ვებ პლატფორმა მიწოულ საზოგადოებას ოფიციალურად წარუდგინა. დღეს ჩვენ აღნიშნავთ რადიო ჰოლდინგ ფორტუნას ვებ პლატფორმის ოფიციალურ პრეზენტაციას. დაახლოებით 2 წლის განმავლობაში მიდიოდა ინტენსიური მუშაობა პლატფორმის შექმნაზე. მინდა დიდი მადლობა გადაუხადო EBRD-ს, რომლის მხარდაჭერით განხორციელდა ეს პროექტი. ეს მინდა გითხრათ, რომ ფორტუნა GS არის პლატფორმა, რომელიც აერთიანებს 4 რადიო სადგურს ერთი ქოლგის ქვეშ, სადაც მომხმარებელს შესაძლებლობა აქვს მიიღოს მისთვის საჭირო მრავალფეროვანი ინფორმაცია და ამავდროულად მოусმინოს მისთვის სასურველ რადიო სადგურს საიტიდან გაუსვლელად. და ამიტომაც ეს არის უნიკალური თავისი კონცეფციით და ასევე ტექნოლოგიურად. პრინციპში უკვე მიდის ამ საიტის მუშაობა, არაჩვეულებრივად წარმატებული პროექტია ეს ჩვენი, რაც არის ძალიან საამაყო, რა თქმა უნდა. და უკვე ჰოლდინგი, რომელიც ამ 21 წელს ითვლის, შეემატა კიდევ ერთი წევრი, მნიშვნელოვანი წევრი უკვე ონლაინ სისტემაში, რაც ჩვენთვის ძალიან საამაყოა, ასევე ძალიან დიდი გამოწვევაა. Media Holding Fortuna-სთვის დღეს უმნიშვნელოვანი სიტყვაა. ჩვენი ვებ პლატფორმის აი ასე სააშკარაოზე გამოტანას ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ველოდით. ეს არის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი სიტყვა ჩვენი მედიისთვის, ჩვენი Media Holding-ისთვის და ინოვაციური ვებ პლატფორმა Fortuna-G ძალიან ბევრ საინტერესო სიახლეებს შემოგთავაზებთ. საღამო სარეკლამო სფეროს და მასთან დაკავშირებული კომპანიების წარმომადგენლები დაესწრნენ. საქართველოში პირველად მათთვის ხელმისაწვდომი გახდა ერთდროულად თანამშრომლობა ქვეყნის 4 ყველაზე რეიტინგულ რადიოსთან და ვებ პლატფორმასთან, რომელიც ყოველდღიურად იმყარებს პოზიციებს ქართულ ინტერნეტ სივრცეში. უნიკალური ვებ პლატფორმა, რომელიც უნიკალურობა მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ გვაქვს პლეიერი, რომელიც მთლიანად არის დაკავშირებული რადიო სისტემასთან და მომხმარებელს აძლევს საშუალებას, რომ ნახოს რა გადის რადიოში, უსმინოს მისთვის საყვარელ სიმღერას, ნახოს ლირიკები, ნახოს ბიოგრაფიები და ეს ლამაზი საღამო ეძღვნება ამ საიტის პრეზენტაციას. ჩვენ ერთად შევქმნით და დღემდე ვავითარებთ საიტს, დღეს კი დავიწყეთ უფრო განმოვითარეთ ჩვენი თანამშრომლობა, კონკრეტულად კი შეიქმნა ახალი პროდუქტი Web Intelligence-ისგან, ეს არის Ad Intelligence, რომელიც დღეიდან გაყიდეს Fortuna G-ს სარეკლამო სივრცეს და გაუწევს ამ სარეკლამო სივრცეს მარკეტს. ოფიციალური პრეზენტაციის შემდეგ საღამოს მუსიკალურ გაფორმებაზე გუფი ლენდმა იზრუნა. პარალელურად კი ჰოლდინგის პარტნიორი კომპანიების მიერ დაწესებული სპეციალური საჩუქრები გათამაშდა. და ბოლოს, მთავარი არ დავივიწყოთ. ნოვატორული ვებ პლატფორმა ყველგან არის, სადაც ინტერნეტია. ასე რომ, თუ გსურთ გაიგოთ, სად რა მოხდა, ამისთვის მხოლოდ ერთი კლიკია საჭირო. სარეკლამო ხმაშიც ხომ ასე ვისმენთ. ფორტუნა წერტილი ჯი, კლიკ და დაიწყო. სად რა მოხდა, თუ გინდა გაიგო. Ты лечи. Клик, да дай.